დაიძინე ქალავ, თორო შავი ღამე გშინავს. დაიძინე დედის თოლო, დაიძინე ძილავ. Ახლა გარეთ ოჩობინ დრე დადის, ნისლის ქუდი პატარ არქებს მალავს. ძივს აგისხავ, სამძიმარას დარდო, დაიძინე ქალავ. Ღამეა და უღამური ღამე. Არც ვარსკვლავი ბზინავს, დავიღალე. დაიძინე ძილავ, დაიძინე დედის თოლო. Ძილ სიმშვიდე მოყავს. Დაიძინე ქალავ, თორო გაბაცდება ლოყა. Мама შენი გარაფებში ათევს. Ჯეხვის მწვადებს ჩამოგიტანს მამა. იქნებ ახლალე კურხანჯალს ფართეს წმინდა სისხლი კალმახივით ნამავს. ჭრაქი შუქი ფარფატებს და ლანდობს. Eras უკვე ძინავს. Დაიძინე სამძიმარას დარდო. Დაიძინე ძილავს.